Hepatiti დაავადება, რომლითაც საქართველოს სრულწლოვანი მოსახლეობის 6.7%-ია ინფიცირებული. სხვადასხვა გენოტიპის ჰეპატიტით ჩვენს ქვეყანაში 200,000 ადამიანია დაავადებული. დაავადების პრევენციისა და მასთან ბრძოლის მეთოდებზე დღეს თბილისში სასტუმრო ჰოლიდეი ინში საუბრობდნენ. რა გართულებებს იწვევს ჰეპატიტი? აი, გაიცანეთ ჩვენს ქვეყანაში. Это შეიძლება ხელი მოგწერეთ. ზეჰეპატიტის შესახებ კითხვებს ჰეპა პლუსის წარმომადგენლები ქუჩაში მოსიარულე მოქალაქეებს უსვამდნენ. არასამთავრობო ორგანიზაციის წევრებმა გამბლელებს საინფორმაციო ბუკლეტები და ფლაერები დაურიგეს. 28 ივლისს ზეჰეპატიტის საერთაშორისო დღესაღნიშნავენ. ჩვენ მიზანი არის ის, რომ მოსახლეობა იყოს უფრო მეტად ინფორმირებული. კითხვა არის ესეთი: სმენია თუ არა მათ ზეჰეპატიტის შესახებ, რა გზებით გადაეცემა ზეჰეპატიტი და მათ უნდა დაგვისახელონ. ვდილობთ, რომ მივაწოდოთ უფრო მეტი ინფორმაცია საზოგადოებას ამ პრობლემის შესახებ, გადაცემის გზებზე, როგორ დაიცვას თვითონ საზოგადოების ჯანმრთელმა ნაწილმა თავი, თუნდაც ოჯახის წევრებმა, ვისი ოჯახის წევრიც არის დაავადებული. ბუნებრივი არა, რომ ჰეპატიტის განკურნება არის შესაძლებელი. ერთსახოვანი არის. სამწუხარო დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, ჭიანურდება დიაგნოსტიკა და მეორე უკვე მივდივართ სავალო შედეგამდე. იცოდე, შეცვალე და დაიცავი. დაავადების პრევენციისა და მასთან ბრძოლის გზებზე დღეს სასტუმრო ჰოლიდეი ინში გამართულ შეხვედრაზე ზიანის შემცირების საქართველოს ქსელმა და ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებმა ისაუბრეს. არასამთავრობო ორგანიზაციებმა ზეჰეპატიტის მკურნალობასთან დაკავშირებით მოთხოვნები ჯანდაცვის მინისტრს წარუდგინეს. ორგანიზაციებმა სპეციალური მიმართვა შეიმუშავეს, რის მიხედვითაც სახელმწიფომ დაავადებასთან ბრძოლის სტრატეგიული სამოქმედო გეგმა უნდა შეადგინოს. ჩვენი მიზანი არის დღეს, რომ სამოქალაქო საზოგადოების ინფორმირებულობა აიწიოს ამ პრობლემის მიერ. მთავრობამ შექმნას, ასე ვთქვათ, საკოორდინაციო საბჭო და მექანიზმი იმისი, რომ ამ პრობლემის გადაწყვეტა უფრო იოლად მოხდეს. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები მთავარ პრობლემად დიაგნოსტიკისა და მედიკამენტების სიძვირეს ასახელებენ. სპეციალურად შემუშავებულ პეტიციას არასამთავრობოები ქვეყნის პირველ სახალხო დამცველსა და პარლამენტის თავმჯდომარეს გაუგზავნიან. აუცილებელია ჩატარდეს ფართომასშტაბიანი კვლევა, ვინაიდან რეალური სურათის შესახებ საზოგადოებას ქონდეს ინფორმაცია. უმთავრესი პრობლემა, რაც ჩვენს წინაშე დგას, ეს არის პრეპარატებზე და დიაგნოსტირებაზე არსებული მაღალი ფასები. კურნალობა სამწუხარო ძვირია. ცალკე უნდა მოვიკვლიოთ, რატომ არის ასეთი ძვირი ეს პრეპარატები და სამწუხაროდ ხშირად ეს პრეპარატი უფრო ძვირია ვიდრე ჩვენს მეზობელ ქვეყნებში. ამიტომაც ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ამ თანამშრომლობამ კონკრეტული შედეგი გამოიღოს იმ მოქალაქეებისთვის, იმ ოჯახებისთვის, ვინც ამ პრობლემის წინაშე დგას. დღევანდელი მონაცემებით საქართველოში 6.7%-ით ზეჰეპატიტით აინფიცირებული. ეს მონაცემები 200,000 ადამიანს გულისხმობს. მსოფლიო მაჩვენებელი კი საქართველოსთან შედარებით გაცილებით დაბალია. სხვადასხვა ქვეყნებში მოსახლეობის მხოლოდ 3%-ია ინფიცირებული.